როგორ შევამოწმოთ ჯარიმები უფასოდ ბორბალოში? ბორბალოს უფასო ვერსიით თქვენ შეძლებთ ყველაზე მარტივად შეამოწმოთ და გადაიხადოთ ჯარიმები. მოდით ვნახოთ, როგორ გავააქტიუროთ უფასო გეგმა, როგორ შევამოწმოთ ჯარიმები, როგორ გადავიხადოთ ისინი და კიდევ რისი გაკეთება შეუძლია მას. უფასო გეგმის გასააქტიურებლად დაამატეთ აპლიკაციაში მანქანა. დააჭირეთ მანქანის დამატებას. დააჩვენეთ ტექპასპორტი კამერას. მანქანის წარმატებით დამატების შემდეგ თქვენ ნახავთ ბორბალოს მიერ შემოთავაზებული გეგმების სიას და ფუნქციებს. აირჩიეთ გეგმა შეზღუდული. როგორ შევამოწმოთ ჯარიმები? შეზღუდული გეგმის გააქტიურების შემდეგ თქვენ დაინახავთ საჯარიმო უწყებების ვებგვერდების სიას. ჯარიმების შესამოწმებლად უბრალოდ დააჭირეთ ერთ-ერთ უწყებას. მაგალითად ავირჩიოთ პოლიციის ვებგვერდი. ბორბალო გახსნის ვებგვერდს, რის შემდეგაც სისტემა ავტომატურად შეიყვანს თქვენი მანქანის მონაცემებს. შესაბამისად აღარ მოგიწევთ ყოველ ჯერზე ინფორმაციის ხელით შეყვანა. მანქანის შემოწმების შემდეგ ბორბალო კითხულობს ვებგვერდს და გაჩვენებთ თუ რამდენი და რა რაოდენობის ჯარიმა გაქვთ გადასახდელი. ახლა ვნახოთ როგორ გადავიხადოთ ჯარიმები. ეკრანის ქვედა მხარეს განთავსებულია გადახდის ღილაკი. მასზე დაჭერით შეგიძლიათ დამახსოვრებული ბარათით ყველა ჯარიმის ერთდროულად გადახდა. თუ კი გსურთ მხოლოდ ერთი ჯარიმის გადახდა, ამის გაკეთებაც მარტივია. დააჭირეთ თანხას და აირჩიეთ ქვითრის ნომერი, რომლის დაფარვაც არ გინდათ. დააჭირეთ შენახვას. შემდეგ გადახდას. გადახდა ხდება დამახსოვრებული ბარათიდან, ანუ ამ ინფორმაციის შეყვანაც არ გიწევთ ყოველ ჯერზე. კიდევ რისი გაკეთებაა შესაძლებელი უფასო გეგმით? მოდით დაუბრუნდეთ ბორბალოს მთავარ გვერდს. აქ თქვენ ნახავთ ბოლო ინფორმაციით რამდენი ჯარიმა გქონდათ და თუ ბოლო შემოწმებიდან სამ დღეზე მეტია გასული, სისტემა შეგახსენებთ, რომ შეამოწმოთ ჯარიმები. შეამოწმეთ, მიიღეთ შეხსენებები და გადაიხადეთ ჯარიმები ყველაზე მარტივად, უფასოდ. ბორბალო, აპლიკაცია მსხველებისთვის.